Radio MedFM წარმოგიდგენთ. Matvis, wenn es kommt, bis ganz acht es ihr Chefstat dient, adre ich euch selbst. Matvis, wenn es achaldres, kann ich lebuli Energie trotzdem. Wenn es noch bis morgen. Wenn es priorulia. Wie sagt's Uwars Radio? Da usmens Medefens. Oveltre, Shabbat Gwiliskarta, Tilis, Ruidan, Atsaatamte. Quellase Energiuli. Quellase Jansachi. Tag, Quellase Matonizi Rebelli. Dilis Gadatsema Vitamini. Radio Medefem is Eterschi. Talgase FM Asidasami. Сейчас я говорю, буду вам сюда писать, где вертхеле, как у себя шульда там на бочоре шули сиамоне бит, могу салме бит, да, себе рад помдать, иди потерять самит, мы его салме бит, чуем с древандел стумар, чуем древандел стумар, и гахлот. Пьерса агент о павлицисти, паблицити, хо, паблицисти, хо, а ну, а кене гамом динаре, моклет паблицити, джупис проект из хем тронели, майко, чита шули, майко, джален диди мадлу, первый друг широ мохоти, чуем тан стумрат, митуметес, факто бреват, Пикро проведеш чуени гушин дели. Теми се како зеле батре. Секар хато моди метале батау. Моклет, байко, шенгав, залиян, карги, амбега маратониша са. Хоот, карги бэкграунди бак, залиян. Иголикши, ме арми в салме бивар, чуен са варел радиом сменелепс, ми ве салме бида, ам цумиян, цота могру блул да, есет цевдиян. Цивдрес, цивдрес. Цивдрес, бев бер мзе сусруэп, да, иголикши бев мзе сусруэп, им бавшуэп, срамбасац ме ми уцхуэни эс маратони. Мартас пцан, дит гогуэбо, эс иго პირველი იოგა მარათონი საქართველოში მარათონის ჩატარების გამოცდილება დიდი ხანი აქვს ხო იგივე 5 წლის წინ ჩავატარეთ Race for the Cure რომელიც ძუძუს კიბოთი დაავადებულ ქალბატონებს ეძღვნებოდათ მაგრამ ასეთი ტიპის მარათონი რომელიც მიეძღვნებოდა ერთდროულად ორ მთავარ მიზანს იყო ეს ჯანმრთელი ცხოვრების წესი და შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პატარების ინტეგრაცია თავისთან ატოლებთან ასეთი მსგავსი ტიპის ღონისძიება არ ყოფილა და მოდი თამამად ვიტყვი რომ მე ვარ ბედნიერი ვარ ამავდროულად ამაყი იმიტომ რომ ჩემთვის გარკვეული მძიმე დღეების განმავლობაში მე გამოვნახე პერი რაღაცა დრო დაუთმე და მარათონი წარმატებით შესრულდა თავიდან მოგვიყევით. თავიდან მოგვიყევით, კი ბატონო, მოკლედ დაიწყო 4 თვის წინ, ზოგადად ისეთი ვარ, ეკამ კარგად იცის, აქტიური, მიყვარს მე აქვეების არგებლებს შემთხვევით, ჩვენ ერთობლივად გვაქვს ერთი ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი. არა, ერთი, ორი, ორჯერ ხო? ხო, არა, ჩვენთან ჩემთან ერთად ერთჯერ იყო და იმედი მაქვს რომ ჩვენ ერთად რაღაცას კიდე განვახორციელებ და აი აქვე ამდენი წლის მერე ასე ვთქვათ, მადლობას გადაგიხდი იმ თანადგომისთვის, რომ შენ მე კი არ გამიწიე მარტო
ფაქტო ძუძუს კიბოთი დაავადებულ კალბატონებს უკვე დაავადებულებს უკვე გადარჩენილებს როგორც მაშინ ვეძახთირ გახსოვს და ვისაც კი ეს პრობლემა სულ ახლიდან იყო და შეშინებულები იყვნენ ჩვენ რაღაცა გარკვეული წვლილი შევიტანეთ მაშინ ამ ორგანიზაციით ხო და ამ პროექტიდან ამიტომ შენიმდანაც აქტიური და პოზიტიური ადამიანი ხარ რომელსაც აი ამის გაკეთება ხელგეწიფება მე ვფიქრობ რომ ძალიან დეტალურად უნდა მოყვეს შენს არაჩვეულებრივ კრეატიულ თავში რა დაიბადა რატო დაიბადა და საიდან დაიწყო ეს ყველაფერი ხო ალბათ დამსახურება იყო მარტო ჩემი კრეატიული თავის არა იმიტომ რომ დამსახურება იყო ანანტა ცენტრი სადაც მე დავდივარ არ მინდა ხოლმე როცა რაღაცას ვამბობ მართლა კარგი კეთდება არ გაიგოს მსმენელმა რომ მე ვინმეს რეკლამას უკეთებ არა და არა ერთხელ მოდით ჩემთან ერთად ივარჯით და დარწმუნდებით კრეატიული იდეების გარდა იმდენი პოზიტივი იოგა ვარჯიშია საუბარი დაიმე იოგა ვარჯიშია ეს არის ანანდას ცენტრი სადაც ჰიმალაიდან ჩამოყვანილი ნამდვილი რიშიკეშიდან ჩამოყვანილი თები და ნამდვილი ინდუსები არიან და საოცრებებს სუბნატურალი კი კი აბსოლუტურად ჩვენ გვექნება ამის საშუალება იმეც ვიტოვებ შენთან დანაპირებს გაგაცნობ და იმე ხედა თქმა უნდა არ გამოჩდება რადიო თერში მაგალითად მასტერ კლასაც ჩავატარებდი კარგი მოკლედ აი ამ ვარჯიშების შემდეგ დაიბადა შემდეგ და იქ სადაც აბსოლუტურად დუნდები გეძლევა ენერგია ხალ პოზიტიურად იცი როგორ ლანჩის წარმოიდგინე მუშაობდილით ლანჩის დროს შედიხარ ვარჯიშობ და განაიღლები ასმაგი ენერგია მოდის და ლანჩი აღარ გინდა რა ლანჩი გინდა არაფერი აღარ გინდა მეტო ყველაფერს იღებ იქ და ამ ანანდის ინსტრუქტორებს ხელმძღვანელს ქალბატონ ედიტან დანილიანს გაუჩნდა იდეა რომ ჩაეტარებინა რაღაც საქველმოქმედო არისო მარათონი ჩაეტარებინა მეტო უფრო პოპულარული გახმხდარიყო საზოგადოებაში იოგა მე მყავდა რამოდენიმე ორგანიზაცია ეკამ კარგად იცის ვისაც ვეხმარები სახში დამცნიან კიდევა წეღან ვახსენენ რომ ესე იგი ტერეზა ხარ აღარ შეგვიძლია სულ რაღაცას აკეთებ და ოჯახისთვის დრო აღჭება მაგრამ ეს ისეთი თემაა რომ გონია რომ სულ უკან სიკეთით ბრუნდება და მართლაც ესეა ძიების შემდეგ აღმოვაჩინე ფანტასტიკური ადამიანი გაგიკვირდებათ მინდოდა თავიდან მეპოვა ისეთი ორგანიზაცია შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვთა ორგანიზაცია რომელსაც რაღაცა სახელიც ჰქონდა თუნდაც არ გამიგო მაგრამ ისიც გამოგვადგებოდა პიარის თვალსაზრისით მაგრამ აღმოვაჩინე ერთი ქალბატონი რო საუბრობ ამ ქალბატონზე არ ვიცი შინაგანად მიპყრობს რაღაც სხვა გზნობა ეს არის გმირი ადამიანი თქვენ რო ნახოთ ეს ქალბატონი რომელიც 19 ბავშვ სახში წარმოგიდგენი ეს სამოთახიან ბინაში ყავს ეს 19 ბავშვი შეზუსტებული შესაძლებლობების მქონე პატარა ანგელოზები და მათზე ზრუნავს ეს თბილისში ხდება ეს თბილისში ხდება ეს არის გმირი ადამიანი შემთხვევით მოკლედ მივადექი ამ კავშირს და ჩვენ ერთობლივად გადავწყვიტეთ ანანდასთან ერთად რომ მოდი გავაკეთოთ ესეთი კარგი ღონისძიება ერთად ყოველ კვირა კვირაში ორჯერ ეს ბავშვები მოვიყვანოთ ჩემთან და ანანდას ცენტრში და ვავარჯიშოთ ვავარჯიშოთ არა იმიტომ რომ მათთვის ეს აუცილებელი ვავარჯიშოთ ჩვეულებრივ ჯანმრთელ ბავშვებთან ერთად და მე პირველი ინტეგრაცია საზოგადოებაში და სოციუმში კი აბსოლუტურად მე პირველი რაც გავაკეთე მოკიდე ჩემ შულებს ხელი მეტი ვერავის ვერეთყვი რომ მოდი ხო იცით როგორი სიტუაცია მაინც ჯერ კიდე საზოგადოება რაღაცნაირად კიდე რიყავს მე ჩემი შვილი დაგიდგები გვერდში დიდი მადლობა და ეს იყო პირველი შეხვედრა როცა ჩვენ მივიყვანეთ ცენტრში ეს ბავშვები ეს იყო იცით რამხელა კათარზისი და ეს ბავშვები რომ მოდიან და გეფერებიან იმხელა სითბოს და სიყვარულს გჩუქნენ ვერ წარმოიდგენთ ერთი შემთხვევა იყო როცა მოიყვანეს ეს პატარა და ჩვეულებრივი ბავშვია ძმას უშლიდა რომ არა ვარ მიხვიდეო ხო ანუ მე მივხვდი რომ ეს საფრთხეა საზოგადოებისგან და მას ისე ხელჩაკიდებული დაყავს ეს სამიკორო არიდებდა საზოგადოებას არ ვიცი იმხელა პოზიტივი ვიქცენი იმხელა სიყვარული მაჩუქეს ამ ბავშვებამ კვირა ვარჯიში დიოგას ცენტრში რომელსაც უკვე სისტემატიური ხასიათი ექნება ეს არისო ერჯერადი მე მათი აი სურათი არის მაისურზე გამოსახული რომელსაც სამწუხაროდ ვერ ვხედავთ. კი, ეს არის მაისურზე გამოსახულია. ეს ბავშვები როგორ ვარჯიშობენ. იცი რა, გადაცემის ბოლოს მე შეგადაგიდებ სურათს, აი ეს რო კარგად ჩანდეს ეგ მაისური და მე აი ჩვენ Facebook გვერდზე ექნება საშუალება ჩვენ სმენელს რომ ნახოს ეს ყველაფერი. რა ასაკის ბავშვები? 18 წლამდე არიან, მაგრამ არიან დიდი ასაკისებიც, მაგრამ ისინიც ბავშვები არიან. რა თქმა უნდა. ისინიც არიან
ჩეულებრივი ბავშვები და მე როცა საუბრობ ჩემ შვილთან, მის მეგობრებთან, თხოვეს რომ ისინი არ უნდა იყვნენ თქვენაირები. ისინი არ ჩვენ უნდა გავხდეთ მათნაირები, იმიტომ რომ ისინი არიან ანგელოზები, აბსოლუტურად სუფთა, წესიერი, ჩვენ არაფერი არ გვჭირს, მათ არაფერი არ გვჭირს იმით, რომ ჩვენამდე მოვიდნენ. ეს ჩვენ გვაქვს რაღაც ბარიერი და ვერ მივდივართ მანამდე და მოდით აი ამ გადაცემის შემდეგ თითოეული ჩვენთაგანი დავფიქრდეთ, რომ ეს ჩვენი, აი ჩემი მაიკოსი, ეკასი, ჩვენი ვალდებულებაა და არასხვისი პრობლემა არა. ქალბატონი ნინოს პრობლემა არ არის, რომელიც 19 ბავშვულის. ეს თითოეული ჩვენთაგანის ვალდებულება, რომ ამ ბავშვებზე მეტად ვიცნობთ. მოდით ვახსენოთ ამ ქალბატონის. მე არ შემიძლია არ ვახსენო, ეს არის გმირი ადამიანი ნინო ჭაბუკიანი, კავშირ იას ხემძღვანელი, რომელიც ღვთისწყალობით აბსოლუტურად შემთხვევით გავიცანით და მარათონი, რომელიც უკვე 31-ში დაიგეგმა და ჩატარდა, მიეძღვნა ამ კავშირს. გულის ტკივილი არ შემიძლია არ გამოვხატო, უბრალოდ აი ჩვენ გვქონდა დაანონსებული, რომ რა შეიძლება მეტი ადამიანი მოსულიყო, რატო უნდა მოსულიყო, კი მოვიდა, რა თქმა უნდა ივარჯიშეს. მეტი ადამიანი, იმიტომ გვინდოდა, რომ მეც გაეთავისა ეს პრობლემა. ერთია, რომ ვარჯიშობ, იოგით ხარ დაკავებული, მეორეა ის, რომ ეს შენი ვარჯიში და იქ ჩვენ გვქონდა მინიმალური შესაწირი ყუთი გვქონდა. ვინც მოვიდოდა რაღაცა მინიმალური, რაც უნდა ყოველ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, უნდა ჩაეგდო და რაღაც საზოგადოება ვერ არიყო გამოხმაურება. იყო, როგორ არა, მაგრამ არა ისეთი მოსალოდნელი, რაც უნდა ყოფილიყო წესით. თუმცა ალბათ, ალბათ ეს ყველაფერი ჩვენ უბრალოდ ხვდებით და იმედით ვარ და გონია, რომ უფრო მეტი და მეტი ადამიანი ხვდება ამ პრობლემას, მაგრამ სამწუხაროდ. მაიკო, იცი რას ვიტყოდი მე? პრინციპში მოდი ხა ძალიანაც ნუ გავბრაზდებით ჩვენ საზოგადოებას, რატო ეს ჩვენთვის ახალია. რაღაცა სხვანაირი დამოკი. მეორე მომენტია, როდესაც ადამიანი შინაგანად გაქვს ამისი მოთხოვნილება, რომ ვიღაცას დაეხმარო, ეს სხვა მომენტია. მაგრამ მაინც საზოგადოება ცხოვრობს იმ დაწესებული წესებით, ის უკუღმართია თუ წაღმართია არა აქვს მნიშვნელობა, რომელსაც გარემო გთავაზობს, ხო? და მე ჩვენ დავეხმაროთ ამ გარემოს, დავანგრიოთ ცუდი და დავნერგოთ რაღაცა ახალი. სწორედ ამისთვის არის თუნდაც იგივე ჩვენი ეთერი მოწოდებული. ეს იყო პირველი თქვენი მცდელობა. და ალბათ ჩვენ თამუნა დამეთანხმება. მე მაგალითად მინდა რომ ქალბატონი იაც მოვიდეს ჩვენთან ერთხელ სტუდიაში. აი ეს გავახმაუროთ ეს ყველაფერი იმისთვის, რომ მარტო ცარიელი სიტყვები კი არ იყოს ახლა როგორც ეს საარჩევნო წინა საარჩევნო ბლოკში, რომ აი კუჩებს გავალამაზეთ იმისთვის, რომ შეზღუდა. აი ეს არ იყოს როგორ ვთქვა, ლოზუნგიც არ იყოს და არ იყოს, მავიწყდება ეს გამოთქვა. აი რაღაცა ვაჭრობის საკითხი არ უნდა იყოს და პიარის საკითხი არ უნდა იყოს მარტო. ის იგივე პანდუსების გაკეთდა ძალიან კარგი ამერი აღმოჩნდა, რომ ის პანდუსები საერთოდ არ იყო გამოსადეგარი. ნუ არ მინდა ხა რაღაცა კრიტიკაში გადავარდე. მაგრამ მოდი რა დავანგრიოთ ეს ყველაფერი, რაც იყო იყო, ეს სტიგმატიზაციას ნელა მოვკიდოთ ხელი, დავამსხვრიოთ და სხვა აზროვნება დავნერგოთ, ხო? იმიტომ აბსოლუტურად გეთახმები, იმიტომ აქ აქცენტი პატარებზე. ჩემი შვილის უფრო პატარა ასაკის, ანუ 5 წლიდან უკვე იოგაში შეიძლება რომ ივარჯიშო დაკავდე. თუ ისინი აი ამ დროს, როცა ივარჯიშებენ, თამაშებით მიეჩვევიან ერთმანეთზე ზრუნვას, რაც ამ პროექტის იდეა, ხო? ჯამთელი და შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვების ინტეგრაცია და ერთად ვარჯიში. თუ თავიდანვე მიეჩვევიან პატარები, რომ ეს მათ ეხება, უკვე ჩვენ რაღაცნაირად თითქოს მართალი ხარ, ეგ რაღაცნაირად იმხელა ბარიერი შექმნეს წლების განმავლობაში, რომ გვიჭირს გადაწყვეტა. ამას ოჯახები მალავდა ასეთ შვილებს. აბსოლუტურად გეთანხმები. და ამას საზოგადოებაში ჯამთელი ბავშვები როგორ ფანტასტიკურად, ფანტასტიკურად. ასე იგი მე რახან უფრო ესეთი ცოცხალი მაგალითი ყავს, ხო? ვიღაცამ შეიძლება ეს შვილი მიიყვან, არა, მე ცოცხალი მაგალითი ყავს ჩემი შვილის. სახში მოვიდა, ეცვია მუზა და გამოძერცა მე ესენი როგორ ვარჯიშობენ და ეს ახტოვანებული იყო ინდუსი წვნელით. რამდენი ხანი გაგრძელდა თვითონ ეს მართლა? მათ ეცით როგორ არის, არიან ისეთი ბავშვები, რომ უჭირთ ფიზიკური აქტივობა, ესეთი როგორიც, ან ჩვენ პროგრამა ისეთია, რომ ყოველასთვის იყოს მოსარგები, ჯამრთელი და შესაძლებლად პრობლემებს ქონე ბავშვებს, ამიტომ 35 წუთზე მეც ბავშვებს არ ტვირთავთ. თან ისეთი უნდა იყოს სახალისო. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ჩვენს მასწავლებელს რიშიკეშიდან, ვასუს, ქართულად ვასუ არ არის, ინდოელი, მაგრამ ჩვენ ვასიკოს ვეცახეთ, ვასიკოს, რომელიც იცის მიდგომა. სათითაო იმ პრობლემასთან მიდის და აფიქსირებს, უდგება ბავშვს რა არის მწუთას მისთვის პრობლემატური და რა უნდა გააკეთოს. ამიტომ არის ეს ბედნიერება. ეს ერთჯერადი აქცია იყო თუ რაღაცა სისტემატური ხასიათი ექნება? არანაირად ერთჯერადი არ იყო ეკა. ჩვენ ზოგადად უკვე ჩვენ
ჩვენ ვიძახით ხო ანანდაზეთში არის საბავშვო იოგა რომელიც ახალი დაწყებული გვაქვს მაგრამ ეს გრძელდება და გაგრძელდება საბავშვო იოგა შეზღუდული შეძლებების მქონე ბავშვებთან ეს კონკრეტულად კავშირიას მიეძღვნება დარწმუნებული ვარ უსასყიდლოდ რა საკვირველია ძალიან დიდი მადლობა მაგრამ ბავშვი იღებდა მონაწილეობას აქ მარტო და უშოთ ეს ბავშვები იყვნენ თუ სხვა მარათონში კი მარათონში უკვე სიამაყით ვამბობ რომ ისინი ვინც დადიოდნენ ანანდაზე თუ ისაც ჩვილები ყავდა და უკვე როცა დადიხარ შენ იოგაზე და იცი რამ ხელა პოზიტივია და რამ ხელა მნიშვნელობა აქვს შენ ჯანმრთელობისთვის უკვე ბავშვებიც ჩართეს და ძალიან სასიამოვნო იყო როცა ყველა ბავშვი მთავარი პოდიუმი მათვის იყო და დათმობილი ერთად ვარჯიშობდა ნუ მე უკვე წავიდა დიდების შეჯიბრი ვინ უფრო მეტა 108 წარმოგიდგენიათ 108 მზის მისალმება გააკეთა მე ბავშვების შემდეგ დიდები ჩავერთეთ და დიდები ვეჯიბრებოდით ვინ უფრო მაგარი იყო იოგაში აა ეს მზის მისალმება მზის მისალმება ვარა მთავარი მისალმება იოგაში და სხვათა შორის ყავდა გამარჯვებულები არენაში ჩატარდა და გამარჯვებულები რითი გამოვლინდა დაუშვათ მზის მისალმება 108-ში ასრულო ეხუმრები შესვენების გარეშე ანუ ესე იგი არა მე ვის ბოლომდე ხელობაში მაქრო ეს მარტო მზის ამოსვლას თან დაკავშირებით არა ეს ვარჯიშია თუ 109-ს გამოკეთებდი ნეტარი გაიკეთებდი ნეტარი გაიკეთებდი და ანუ 108-ს 108 რიცხვის გარკვეული სიმბოლოა კი კი რა თვითვა და ზუსტად მე ხარ მინდა მე შალოს იმიტომ მე არ ვარ იოგი მაშინ ვასიკოს ბჭყალებში ვასიკოს დავასიკოს აუცილებლად ვკითხოთ იმიტომ მან უკეთ იცის ახსნა და იმდენ სიმბოლო ჩადო და იმდენი დატვირთვა მისცა რომ არ მინდა ეხლა ეწყინოთ და ხო ხო შევეჭრათ მათ კომპეტენციაში რაც მე კი ბატონო ვინც ასრულა ბოლომდე შეასრულა გოგოებო და შეასრულეს მინდა იქ სადაც და 30 წუთში სადაც ნახევარში ესე იგი მანდილოსანი იყო თუ მამაკაცი და მანდილოსანი აი რა შეკი მანდილოსანი რომელიც თავის შვილებთან ერთად ვარჯიშობს უკვე და მე უკვე დავინტერესდი რა რომ საერთოდ მე ძალიან დამაინტერესა მისამებამზის ხო ახლა ვერ გაჩენე გასაგებია მე იქნებ მე რაღაცნაირად თეორიულად მაინც აგიხსნათი და არენა ნუ რაღაცნაირად ისე მივყევი რომ დამავიწყდა რომ სადა ჩატარდა ხო იმდენად ემოციურად ჩავერთე ჩვენ საუბარში დღეს რომ არენაში ჩატარდა რა თქმა უნდა მადლობა არენას რომ ბევრი აქ ვახსენოთ ხო ვინმე დაგიდგათ გვერდით არენა რომელსაც გააბოყო ეს სივრცე წყალის ნოც იყო ჩვენი მხარდაჭერი დანარჩენი იყო აბსოლუტურად ანანდას და ანანდას და პაბლიციტი გრუპის პაბლიციტი გრუპი რა თქმა უნდა სხვა მაიკოს დამზაყურება იყო თორე აა თუმცა ადამიანები ჯერ კიდევ ცოტა ტიშორს არიან მაგრამ მე დარწმუნებული ვარ მომავალ წელს ამ საუბრის შემდეგ და ის რა მაინტერესებს მაიკო ეხა თქვენ ახსენეთ რომ მაინდამაინც არ მანამდე იყო გახმოვანება მანამდე თქვენ ჰქონდათ დაუშვათ აი ამის შესაძლებლობა ჩემ პიარის სპეციალისტი საუბრობს არა გასაგებია პიარის შემძღვანელთან გვაქვს საქმე მაგრამ ანუ აი მე პირადად რომელიც არც გამიგია მართალი გითხრათ მე ეხა თქვენ სანამ მოხვიდოდით საერთოდ არ გამიგია არც ტელევიზიით არ ყოფილა ამის შესახებ რო დაუშვა მიხვით რას ვამბობ მართალია ფართო რა საკვირველი მართალი იმიტომ რომ ფართო მასებისთვის ეს არ არის ეხა გასაგებია რომ არა სულ სამ დღეში ჩატარდა ეს სამ დღეში ჩატარდა და რაც გაკეთდა აბსოლუტურად კმაყოფილები ვარ იმ შედეგებით სამი დღის განმავლობაში რა თქმა უნდა დაანონსებული იყო და მადლობა ეხა ვერ ჩამოვთვლი მედია საშუალებებზე რომ ჩვენ ეხა რეკლამა არ გამოგვივიდეს და ყავდა როდესაც მედია ანონსი გავიდა ხარში და გვდგნენ კარგად გაგვიშუქეს მაგრამ ხო აქ არისო ის რომ გაშუქდა ეს უკვე აი რასაც ვსაუბრობთ ეს საზოგადოების დამოკიდებულება ალბათ კიდე ვერ აღიქვავენ იოგა მარათონი შეიძლება მოგესმას რომ ეს რაღაცა უბრალოდ ან გარბენა იმიტომ ისეთი შეკითხვებიც იყო რომ მარათონი რატომღაც მაინც ამეთ კომანდაში რუსთან იყო დაკავშირებული არა აქ არის მეორე მომენტი ადამიანი რომელიც სიტყვაზე იოგი საერთოდ არ არის დაკავებული შეიძლება თქვას რომ ჩემი ადგილი საერთოდ არ არის ხო მართლა ძალიან ბევრი კითხვა მქონდა მე ესეთი მიკავშირდებოდნენ ვაიმე რამდენად შევძლებ და ალბათ რთულია პრინციპში რთული იყო და პრინციპში მართალი ხარ გოგოებო გარკვეულწილად ისეთ ადამიანებზე იყო გათვლილი, ვისაც გარკვეული შეხება აქვს იოგას. ვისაც იოგა უცხო ხილი არის. ეს ფაქტობრივად დაინარჩა ჩვენ აქ იოგის ინსტრუქტორი ყავდა და მან მეტნაკლებად ასე ვთქვათ მაგვიხსნა იოგასთან დაკავშირებით. აი იქ მარტო ვარჯიშები არ არის, ისე დაუშვათ იქ ყვების საკითხზე გვესაუბრა, იქ დაუშვათ იქ. ოი, გამახსენე ხა ვერ შევთანხმდით რაღაცა ყავა უნდა ამბობთ. კი, ასე რომ ძალიან ბევრი ხო მარტო ის არისო, რომ დაუშვათ აი რაღაცა ვარჯიში ჩავატარო და აბა კარგად ვიყავდი.
ეს არის რა რაღაცა ცხოვრებაო და ფილოსოფიის სტილი. ასე რომ ნამდვილად ბევრისთვის ალბათ, თუმცა მე მაშინაც მახსოვს, როდესაც ყავდა ეს ინსტრუქტორი, მას უთხარი, რომ აი რაღაცა ახლა აი ეს ბჭალებს მოდაში შემოვიდა მეთქი და ის დამეთანხმა. ნამდვილად. მეც გვინდა რომ მოდაში შემოვიდა. კი, ნამდვილად შემოვიდა მოდაში, იმიტომ რომ ადრე ელემენტარულად ჩემს ბავშვობაში რა ვიცი, მე არ მახსოვს ყოველ შემთხვევაში, რომ ტარდებოდა და ახლა ძალიან ბევრი არის გახსნილი, თუნდა წრეები ამ იოგის და მახსოვს ხათა შორის თავადაც ამბობდა რომ სამწუხარო დარიანო ისეთი ადამიანებიცო მაგას ვერ გავექცევით ვინც მარტო მოდის გულისთვის ვინც არა ჯერ მარტო მოდის გულისთვის ვინც იბრალებს რომ ვინც იბრალებს აი ეს ყველაზე ცუდია ხო ვინც იბრალებს ეს მოდაშია დაბრალება ალბათ ისეთი ვარიანტია ხო ბავშვობაში მე რო ციგნი დავსწავლობდი იოგას და რა დამებრალები და მე იოგის ხო რაღაცა და ამიტომ ამას რა თქონდა ძალიან ფრთხილად უნდა ხო რაღაცა აი მართლა სიამაყით ამბობი სადაც დავდივარ არავინ არ იბრალებს ისეთი ადამიანები ყავთ მოწვეული მარტო ურთიერთობა და კომუნიკაცია ღირთ იმათ რომ ბევრი რამე ვისწავლოთ. ანუ ესე იგი პრაქტიკულად მე ორი გადაცემის დაგეგმვა მინდა შენთან ერთად. თავისთავად ხადია ეს ვასიკო ანუ ინდოელი ვასიკო რა უცნობად ან ის იქნება წარმომადგენელი რა თქმა უნდა. მეორე ისეთი ყავს მოკლედ ვიკეკი ჰოლივუდის ვარსკვლავი. კარგი, ვიქტორი და ვასილი მოკლედ რაღაცა რა და კიდევ ასაგები ერთი მინდა აუცილებლადია, მაგრამ არა, იცით რა, ჩვენ ვახსენეთ ეხლა და მე გითხარით თქვენ რომ ანამდე დავუშვათ იყო თორა გახმოვანება. აი ეხლა თქვენ გაქვთ საშუალება რამე ისევ ხომ არა გაქვთ იდეა თავში ისეთი სამომავლო რომელიც დავუშვათ გინდათ რომ ახლა გავახმოვანოთ და შემდეგ რა თქმა უნდა. მე გოგოებო დარწმუნებული ვარ თქვენ ეთერს არ დაიშურებს, როცა მე დაგეკმაო. შემოდგომაზე ჩვენ ვაპირებთ ერთ ნებისმიერი მარათონი, რასაც იოგა ანანდა ცენტრი დაგეგმავს და მე მათ ყოველთვის გვერდში დაუდგები, იმიტომ რომ ვარ მოხალისე პიარი ამ შემთხვევაში. აქვთ მათ, საერთოდ კი წავედი, აქვთ მათ ასეთი გეგმა, რომ კიდევ შემოდგომაზე დაიგეგმოს ერთი ასეთი ღონისძიება და ეს აუცილებლად იქნება საქველმოქმედო. ნავი აქვე ვისარგებლებ შემთხვევით და თქვენგან პირობას ავიღებ, რომ შემოდგომაზე თქვენთან ერთად ვიქნები და თქვენი მხარდაჭერით კიდევ უფრო მასშტაბურს გავაკეთებთ ამ იოგას. მოკლედ ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმს ხელი მოეწერა, ჩავთვალოთ ასე. პრაქტიკულად დროც გვეწურება და მაინც მეტ წარმატებებს გი ვრებდი მაიკო და უბრალოდ გადაცემის ბოლოს არაფრით არ შემიძლია არ თქვა ის რაც მინდა ვთქვა. მაიკოს აი ამ ცხოვრებაში ამ წუთებში საკმაოდ ძინე მომენტი დგას და პრაქტიკულად ჩვენ ესე ვიყავით მოლაპარაკებული რომ თუ რამე მოხდა შეგიძლია არც მოხვიდე დილის ეთერში ეს ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი და საპატიო მიზეზია მეთქე არ გავახმოვანებ მიზეს უბრალოდ გიცხადებ თანაგზნობას და მადლობა ასეთი დიდი პასუხისგებლობისთვის რაც შენ ჩვენი გადაცემის მიმართ გამოიჩინე დღეს. დიდი მადლობა გოგოებო და მე დღევანდელი ეს გადაცემას და ჩემი საქმიანობას მიუძღვენ იმ ადამიანს ვინც ახლა გვერდში აყენებს. მადლობა თქვენ. ძალიან დიდი მადლობა. რა თქმა უნდა, თქვენ და მე მხოლოდ წარმატება მინდა გისურვოთ, ასე რომ ყველაფერი კარგად იქნება, დარწმუნებული ვარ. იგივე ეს თუ პირველი საქველმოქმედო იოგა მარათონი იყო, შემდეგ მეორე, მესამე და ასე შემდეგ. დიდი მადლობა. გისურვებთ წინსვლას. მე კი უბრალოდ ჩვენს მენელს აუცილებლად შევახსენებ, რომ Publicity-ის ჯგუფის პროექტის PR სააგენტო გახლავთ ეს ჩვენი Publicist-ი. Publicity რატო ჩავიციკლი ამ ტიზე არ ვიცი. პროექტის ხელმძღვანელი მაიკო ჩიტაშვილი. დიდი მადლობა მაიკო. 9:55 წუთია თბილისის დროით, სურმალე ჩვენს ეთერს უკვე დაიკავებს ინფორმაციო გამოშვება, რაღაც არაფერი ჩასიონია, თათა, ყოველ შემთხვევაში პოლიცია აცივდა რომ, მე მგონი ისე აცივდა რომ აღარ აპირებდა. არა, კარისმა გავიგე, კარისმა გავიგე, ვიღაციები და ასე რომ ინფორმაციის გარაშე არ დარჭება ჩვენი ეთერი. თამონა ბოჭორიშვილი და ეკა ხოსიაშვილი კი ხვალამდე გემშვიდობებით, საუკეთესო სურვილებით. ხვალიდან ისევ წრის ნახევრიდან ჩაოლებრივი დღიური დოზა 10 საათამდე ვიტამინების აუცილებლად გექნებათ საშუალება რომ მიიღოთ. Radio Med FM წარმოგიდგენთ. მათთვის, ვინც ცხოვრების ჯანსაღწეს ირჩევს და დილით ადრე იღვიძებს. მათთვის, ვინც ახალდღეს განახლებული ენერგიით ხვდება. ვინც ცნობის მოყვარეა. ვინც მხიარულია. ვისაც უყვარს რადიო და უსმენს Med FM-ს. ყოველ დღე, შაბათ-კვირის გარდა, დილის 8-დან 10 საათამდე. ყველაზე ენერგიული, ყველაზე ჯანსაღი და ყველაზე მატონიზირებელი. დილის გადაცემა ვიტამინი. Radio Med FM-ის ეთერში. ტალღაზე FM 103.